მოგესალმებით მეგობრებო. ამ ვიდეოში გასწავლით როგორ შევიდეთ Minecraft Bedrock-იდან ქართულ სერვერზე, ერთ-ერთ პოპულარულ სერვერზე, Nika TMG-ს სერვერზე. აი მეგობრებო. პირველ რიგში ამას ვაწვევით. ეს არის მხოლოდ სახელი. რაც გინდათ ის დააწერეთ მაგალითად. მაგალითად დააწერთ, ხოლო აქ შეგიყვანთ აი ამ IP-ს. აი ამ IP-ს. აი server address რო აწერია. ეს აი ამას შეგიყვანთ. შემდეგ მეგობრებო, ეს აუცილებელია ვერსიებით არის გათვლილი მეგობრებო. მე მაგალითად ვარ 1.21.50 და ყველას რეკომენდაციას გავუწევ ამ სერვერზე. ახლა კი რათა დაგარწმუნოთ, რომ ნამდვილად მუშაობს, აი შევიდეთ. ეს არის Bedrock-ი მეგობრებო. შევიდეთ. ველოდებით სანამ ჩაიტვირთება. ჩაიტვირთა მეგობრებო, აი. აი ასეთი არის მეგობრებო. ძალიან როგორც იცით, <clears throat> ჯერჯერობით ორი თამაში არის. Elytra Box PvP და Lifesteal. Elytra Box PvP-ს განახებთ. რათა გაჩვენოთ რომ მუშაობს. აი მეგობრებო, ჩვენი Box PvP. მაგრამ Box PvP-ში Bedrock-ით არ გირჩევთ თამაშს, იმიტომ რომ ძალიან გვიან იტვირთება ჩანკები და ძალიან ლაგიანია, ასე ვთქვათ. ახლა გადავართ live steal-ზე. წავედით. აი მეგობრებო, ჩვენი live steal-ი ძალიან მაგარი არის. მე უკვე ცოტათი მოხდილი ვარ, ასე ვთქვათ. ძალიან მაგარი არის. შემოდით ასევე ტელეფონითაც, Bedrock-ითაც. ასევე Pojav Launcher-იც არის ასეთი პროგრამა, რომელიც მთლიანად Java Minecraft-ი არის და ასევე კონტროლებიც ძალიან კარგი არის, მაგრამ ძალიან გაგიჭირდავთ, ლაგები გიქნებათ თუ სუსტი ტელეფონი გაქვთ, ასე რომ გირჩევთ Bedrock-იდან შემოხვიდეთ მეგობრებო ამ სერვერზე, live steal-ზე, ძალიან მაგარი არის. ხო, რიტოდეთ. და დაგემშვიდობებით მეგობრებო, იმედია ჩემი რჩევები გაითვალისწინებთ და ნახვამდის.